Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა ნეიროქირურგი ბუბა შალამბერიძე, სამედიცინო კორპორაცია ევექსის, ტრავმატოლოგიური ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. ჩვენ დავაანონსეთ, რომ დღეს ვსაუბრობთ ხერხემლისის დაავადებებზე, როგორიც არის დისკის თიაქარი, ესეთ პრობლემურ და ხშირ დაავადებაზე და ოსტეოხონდროზი. Ბევრი მეთოდი არსებობს მკურნალობის, თუმცა რომელი უფრო შედეგიანია, ჯერჯერობით არ ვიცით. იმიტომ რომ დიდად ესეთი გამოჯანმრთელებული ადამიანები ბევრნი არ არიან და თქვენგან საინტერესოა დაწყებით მასივ არ დაგეთახმებით, რომ ესეთ ადამიანები და პაციენტები, ანუ ყოფილი პაციენტები ბევრი არ არიან. საკმაოდ ბევრი არიან, სხვათაშორის უბრალოდ საჭიროა სწორი მიმართვა, სწორი დიაგნოსტიკა და სწორი მკურნალობა. რაც ყველაზე მთავარია და რაც ხშირად პრობლემა ხდება ხოლმე. ანუ პირველი ნაბიჯი რა არის? როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, ვინც საცოცხლებს მაგალითად? პირველი რიგში უნდა ამოვიცნოთ ეს დაავადება და დაახლოებით მაინც უნდა ვიცოდეთ, რომელ სპეციალისტთან მიმართოთ. ყველაზე ხშირი სიმპტომი, რომელიც აწუხებს პაციენტს, ადამიანს, ეს არის ტკივილი. ეს არის ტკივილი, სხეულის რომელიმე ნაწილში, დისკის თიაქრის ძირითადი პროცენტი მოდის კისრის და უფრო მეტი წელის მიდამოზე. შესაბამისად, ეს ტკივილი ვითარდება წელის მიდამოში, ხერხემლის მიდამოში ან კისრაში, წელის მიდამოში და ირადიაციით გავრცელებით კიდურზე. ახლავს თან დაბუჟება, შეიძლება ახლდეს ნევროლოგიური გართულება, ძალის სისუსტე, ნევროლოგიური დეფიციტი, თქვათ სხვადასხვა საავტომამოძრავებელი ფუნქციის მოშლა და ასე შემდეგ. პირველი წამყვანი მაინც არის ტკივილი, ყველაზე გავრცელებული და ყველაზე შემაწუხებელი. როგორც წესი, ასე შემთხვევაში პაციენტმა უნდა მიმართოს პირველ რიგში ნევროლოგს ან ნეიროქირურგს, თუ მან სწორად იცის, რომ ეს არის ნეიროქირურგული პათოლოგია. როდესაც უკვე დიაგნოზი დასმულია და გვაქვს დაუშვათ დისკის თიაქარი, მაშინ როგორ ვიქცევით? თუკი დიაგნოზი დასმულია, დიაგნოზი ასეთ შემთხვევაში ძირითადად ისმება ტომოგრაფიით, ეს არის მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია ან კომპიუტერული ტომოგრაფია, მაშინ ხდება სპეციალისტის კონსულტაცია და შეფასება. ეს რა სტადიაშია დაავადების, ესა თუ ის დისკის თიაქარი, მისი ზომის, ფორმის, ლოკალიზაციის მიხედვით ხდება მკურნალობის ტაქტიკის გადაწყვეტა. ოპერაციული ჩარევა ამ დისკის თიაქრის ამოკვეთა არის ბოლო ეტაპი. იქამდე შეიძლება დაინიშნოს ადამიანს, პაციენტს, კონსერვატიული მკურნალობა, მედიკამენტური მკურნალობა, ფიზიოთერაპია, სამკურნალო ფიზკულტურა, მანუალური თერაპია და ასე შემდეგ. რამდენ ეფექტურია თქვათ ეს სამკურნალო ფიზკულტურა? უფრო ხშირად ალბათ, მაინც ალბათ პაციენტების უმრავლესობა ირჩევს ხოლმე ამ მეთოდს, თუ კი ეს თქვათ მიზანშეწონილია. კი ბატონო, ზოგადად ესეთი მიდგომაა, თუ კი ნეიროქირურგი თვლის, რომ ეს თიაქარი დიდია, ის საფრთხეს უქმნის მის ჯანმრთელობას და შეიძლება ხანგრძლივ ზეწოლას ნერვზე მოყვეს, ან ზურგისთვის ზე ვთქვათ, მოყვეს ნევროლოგიური გართულება, დეფიციტი, კიდურის ფუნქციის დაკარგვა, ამ შემთხვევაში ვერანაირად ის ვერ ურჩევს თავისთავად და არ ურჩევს პაციენტს, რომ გააგრძელოს, მოდი ესე დავარქვათ, არაქირურგული მეთოდი, კონსერვატიული მეთოდი და ვალდებულიც არის ურჩიოს თქვათ ოპერაციული მკურნალობა. თუ კი შესაძლებელია, არ არის თიაქრის ზომა ისეთი დიდი, მაშინ შესაძლებელია თქვათ დაინიშნოს. თუმცა ოპერაციაზე შიშობენ ხოლმე, გავრცელებული საზოგადოებაში ესეთი მოსაზრება, რომ ვაიმე შეიძლება ინვალიდი დარჩე. ესეთი შემთხვევა ყოფილა? ხო, ესეთი შემთხვევა ყოფილა, ანუ არის მართლაც ამის საშიშროება? მოდი მაშინ ალბათ განსაზღვროთ, რა არის ინვალიდობა, რას ეძახიან ინვალიდობას ან თქვათ შრომის უნარი შეზღუდვას. თიაქრის ოპერაცია ყველაზე მეტად წარმატებული როც ეს არის დიდი, არის პირდაპირ ჩვენება სრული 100%-იანი სიტუაციის ჩვენება ოპერაციისთვის და ის ნამდვილად უფრთხილს საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობას და საჭირო მისი მოცილება, ანუ ამოკვეთა. რაც შეეხება გართულებებს, მედიცინაში ყველაფერს აქვს თავის გართულების პროცენტი. დისკის თიაქრის შემთხვევაში შესაძლებელია მოხდეს რეციდივი, ვთქვათ რაღაც პროცენტი, ანუ კლავ განვითარდეს დისკის თიაქარი, ან დარჩეს ტკივილი რაღაც პროცენტით და ასე შემდეგ. რასაც ქვია ხა, რასაც გულისხმობთ ასეთი ინვალიდობა, წესი და კანონით არ უნდა გამოიწვიოს. იშვიათია. თქვა, თუ არსებობს კატეგორია ადამიანებისა, ვთქვათ, ვინც მიიჩნევა რისკჯგუფებად და ასევე ას აქვს რამდენად აქვს აი ამ დაავადებების დროს მნიშვნელობა? სამწუხაროდ დღეს ძალიან გავრცელებულია ოსტეოქონდროზი და მისი სხვადასხვა გამოვლინება, ესა თუ ის ამა თუ იმ პრობლემის სახით, თუმცა საბედნიეროდ მოიმატა დიაგნოსტიკამ, სწორად მიმართვიანობამ და ძალიან ბევრი პაციენტი აღმოჩნდა, რომ არის ესეთი და აქვს დისკის თიაქარი და აწუხებს და საბოლოოდ უფრო ხშირად ხდება მიმართვა და სწორი მკურნალობა.
риск чупепс мигутнеба исети факторები როგორიც არის ვთქვათ ფიზიკური დატვირთვის კონე პაციენტობა ცუჭები ფიზიკური შრომები ბატონო ჭარბი წონა აქ ბევრი ფაქტორი თამაშობს როლს 10-12 ფაქტორია რომელიც უწყობს ხელს რადიკულოხონდოის ისეთ გართულებას როგორიცა დისკის თიაქრის განვითარება და ასე შემდეგ კონსტიტუციური ტიპი ვთქვათ მაგის თუმცა მოდის პაციენტები რომელსაც არანაირი რისკი ჯგუფიო შეხედავთ არა ავტერცი ხედი ჯამთელი ბატონო ახალი მამაკაცი რომელსაც მაგრამ გამოუვარდა ეს ტერმინი ესეთ საინტერესოა როდესაც ამ დაავადებებს ესე გვერდზე ჩავწერთ და ვითომ ვერ ხედავთ რა გართულებები შეიძლება მოყვეს აი ამ უყურადღებობას სამწუხაროდ აღნიშნავ ხდება გვიან მომართვა ნეიროქირურგთან გულისხმობს საოპერაციო პაციენტებს, როდესაც სხვა ალტერნატივა არ არსებობს, იმიტომ რომ თიაქარი შეიძლება იყოს მილიმეტრიდან დაწყებული ზომით, შეიძლება იყოს სრული პოლაფსი, სრული გამოვარდნა, როგორც კი სიზონეზე, ისე წელის დონეზე და გამოიწვიოს ზეწოლა ზურგის ტვინზე, მისი დაზიანება მიელოპათიის სახით, შეიძლება გამოიწვიოს რადიკულარული გართულება, ფესობრივი ალგიური სინდრომი, ნერვის დაზიანება, მისი ატროფია და ასე შემდეგ. თუ კი დროულად არ მოცილდა ნერვზე ზეწოლა, ის აუცილებლად რაღაც ნეროლოგიური გართულებას გამოიწვევს. იმის გამო ზუსტად რომ გურჩევნიათ პაციენტებს, რა თქმა უნდა, ოპერაციის შიში აქვთ და ყოველთვის არ არის პაციენტი საოპერაციო, ირჩევენ ანუ ვერ მოხვდებიან შეიძლება ვთქვათ სწორ გზაზე ასე ვთქვათ და ირჩევენ სხვა სახის მკურნალობას, იგივე მანუალური თერაპია, ფიზიოთერაპია ასე შემდეგ. ხო, ხო, ბაშებიც ასწავლებენ, ახლა ბალახებიც რომ რაღაცებს აკეთებენ, რა შეშიშია. ანუ ეს არის ანტიეფექტორის პრინციპში მასალი ხარ. ეხლა დისკის თიახის კონალა, ანუ ესეთი რაღაცები არ ხდება. იმიტომ ეს არის ფიზიკური პრობლემა, მექანიკური პრობლემა, ანუ დისკის თიახი ნიშნავს დისკის გამოწეულ ნაწილს, რომელიც არ უნდა იყოს იქ, სადაც ის ვითარდება, ანუ სპინალურ არხში, სადაც მდებარეობს ზურგის ტვინი და ნერვები. ეხლა ხშირი ტერმინია ჩავასწორებთ დისკის თიაქას. რაღაც ეტაპზე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ყველაფერი, დისკ თავისი ანატომიური სტრუქტურა აქვს, რომელსაც ვთქვათ შეიძლება დროებით უკურნალო, მაგრამ შორსაცო შემთხვევებში, როცა სრული კოლაფსია, ეს არის აბსოლუტური ჩვენება ქირურგიის. იმის გამო რომ პაციენტები გვიან მოდიან, შეიძლება დაჩეთ ის პარეზი კიდურში, ძალის დაქვეითება, რომელიც შეიძლება არც აღდგეს, ან ალაგდეს ნაწილობრივ. კეთილი. რეაბილიტაციასაც შევეხოთ, ჩვენ საუბრის მიწურულ საინტერესოა, რა ხდება უკვე შემდგომ ჩარევისა და მკურნალობისა. მიტოვება იგივე თქვა, რომ რაღაც პერიოდი, რა თქმა უნდა, ნებისმიერ დისკის თიაქის შემდეგ ჭირდება პაციენტს უბრალოდ უნდა გაუფრთხილოს. რასაც გულისხმობთ, რეაბილიტაციას ჭირდება იმ პაციენტებს, ვისაც აქვს ნეიროლოგიური გართულებები და ზუსტად რჩება აი ძალის დაქვეითება, სისუსტე, შეიძლება შარდიბუშის ნაწლავის ფუნქციის მოშლა, ძალის დაქვეითება კიდურში და საჭიროებს რეაბილიტაციურ მკურნალობას. კი ბატონო. სხვა შემთხვევაში, როდესაც დროულად ხდება მომართვა და პაციენტი პრაქტიკულად შეიძლება 2-3 დღეს მაქსიმუმ გაეწეროს კლინიკიდან მეორე დღეს და ადის პალატაში და ჩაოლებულად აგრძელებს ცხოვრებას, უბრალოდ უნდა გაუფრთხილოს რაღაც პერიოდი ფიზიკური დატვირთვა, ვთქვათ, აი რის ფაქტორებსაც ჩამოთვალეთ, ძიმე ფიზიკური დატვირთვა და ასე შემდეგ. სხვა ფუბეს რეაბილიტაციას დიდად არ საერთოდ. და ბატონო, საინტერესოა, რამდენად მზად არის ქართული მედიცინა ამ პაციენტების მისაღებად და გამოსაჯანმრთელებლად. და მე აქვე დავამატებ ბატონ ბუბა და დაგემშვიდობებით, რაღაცნაირი ტენდენცია არსებობს ერთგვარი, ვისაც აქვს შესაძლებლობა ადამიანების გარკვეული ნაწილი ირჩევს ხოლმე საზღვარ გარეთ კლინიკებში მკურნალობას. ფიქრობენ, რომ თითქოს აქ რა ხდება ამ კუთხით? კიდევ ადამიანს აქვს სურვილი და შესაძლებლობა რომ იმპორტალოს უცხოეთში არანაირად არ არის შეზღუდული ეს ოპერაციები კეთება მთელ სოფლიოში და არის უკვე იმდენად დახვეწილი და წარმატებული რომ უამრავი პაციენტი შეიძლება ვთქვა რომ ნეიროქირურგიაში ყველაზე მეტი ხერხემლის დაავადებებში კეთდება დისკის თიაქარზე ოპერაცია. საქართველოში? დიახ, რა თქმა უნდა, საქართველოში ძალიან ბევრი კლინიკაში მუშაობენ ძალიან კარგი ნეიროქირურგები და აკეთებენ ძალიან ბევრ ოპერაციებს. გარდა ამისა, მარტივი ღია დისკექტომიის თან ერთად სულ უფრო და უფრო იმატებს რთული ოპერაციები, როდესაც ხდება იმპლანტირება ხერხემალში ხელმომრევლი დისკის სხვადასხვა ფიქსაციის საშუალებების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან გაფართოვდა ეს ჩვენებები. ასე რომ, მაგით შემიძლია ვთქვა, რომ ამ დაავადების გულისთვის საკურნალოდ უცხოეთში წასვლა ნამდვილად აუცილებლობას არ წარმოადგენს. ამ დაავადებასთან ერთად ცხოვრება არ ღირს ჯობია რა არის და არ არის ტკივილი ცხოვრება, იმიტომ რომ
ძალიან დიდ პროცენტში, ძალიან დიდ პროცენტში ეს არის აბსოლუტურად განკურნებადი პათოლოგია, რომელსაც კი ბატონო, დროებით ქრონიკული დაავადება, მაგრამ მისი გართულება დისკის თიაქრით და მისი გამოწვეული შედეგები ცხოვრება ნამდვილად არ წარმოადგენს და ეს არ უნდა იყოს. დიდი მადლობა ბატონო, და იმედია ამ მცირე დროში მოახერხეთ მეტნაკლებად მაყურებლებისთვის ინფორმაცია მიგვეწოდებინა. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებს. საკენ ოპერაციაზე ხომ მიდიხართ? რა თქმა უნდა. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ბუბა შალამბერიძე იყო ჩვენი გადაცემის სტომარი, ნეიროქირურგი, სამედიცინო კორპორაცია ევექსის ტრავმატოლოგიური ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი. კიდევ ერთხელ